ადამიანები, რომლებიც პრეზიდენტის ბედით არიან შეწუხებულები, ითხოვენ, რომ ეს ადამიანი გადაყვანილი იქნეს უცხოეთში სამკურნალოდ და სახალხო დამცველი, რომელიც დღეს იქცა, არა ყველა სახალხო დამცველად, არა ყველა თითეული ადამიანი სახალხო დამცველად, არა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის და ნაც მოძრაობის ინტერესების დამცველად, შექმნა რაღაც გარკვეული კონსილიუმი და გაკეთდა განცხადება ამ კონსილიუმის წევრების მხრიდან, რომ თურმე მიზეზი იმისა, რატომაც არ იღებს სააკაშვილი საკვებს და ამის გამო მათ სურთ, რომ სააკაშვილი გადაყვანილი იყოს უცხოეთში, არის ისეთი, რომლის აი ამ ინფორმაციის გაჟღერების შემდგომ ალბათ თითოეულ თქვენთანაც ღიმილიც გექნებათ სახეზე, იმიტომ რომ მართლაც აბსურდის თეატრს გავსება ყველაფერი. ადამიანი სიგდება ეხა რომ გაუჯობეს და სიგდება სრულფასოვანი კვება. ფაქტია რომ ის სრულფასოვანი კვება რომ დაიწყოს უნდა კონდეს ამისთვის განწყობა. განწყობის მიღებისათვის ის პრობლემა ფსიქოლოგიური რომელიც აქვს უნდა მოიხსნას. ესე იგი თურმე ადამიანს განწყობა არ აქვს და ამის გამო ვერ იღებს საკვებს. ესე იგი აი ესეთი რამე მე არ ვიცი ხა რა არის საჭირო რომ მიხეილ სააკაშვილის განწყობისთვის შეიქმნას შესაბამი სიტუაცია, ალბათ იქ გარკვეულ გახსოვთ ალბათ დოქტორ დოტის მასაჟები, ქალბატონი რომელიც პირის გლუს მეშვეობით ახორციელებდა მასაჟების გაკეთებას, იქ მისი გარკვეული ნებები სხვადასხვა უცხოელი ქალბატონების და ადგილობრივებს არ იკრა. ალბათ ესეთი რაღაცა ბალმასკარადები, თეატრები ჰარამხანა უნდა მოაწყოს საქართველოს ხელისუფლებამ საჯეთ აღსრულების დაწესებულებაში და განწყობა ამ ადამიანს მოუვა. აი შეიძლება ეხა ესეთი რამე, აი სასაცილო არის და თან ამას ლაპარაკობს ადამიანები, რომლებსაც რაღაც პრეტენზია აქვთ იმაზე, რომ არიან რაღაცა მედიცინის დამსახურებული მუშაკები. ეხა ვიღაცის გუნება არ გულებაზე რომ საკვებს არ იღებს, ესე იგი ამის გამო ჩვენ რაღაცა გვდებენ ბრალს აეს ადამიანები, რომ წამება მიდის ადამიანები. ეხა რა თქმა უნდა, ეხა ციხეში რომ კაცი გუნებოთ იქნება, ეს თავისთავად ორჯერ ორი ოთხია, მაგრამ ეხლა მისი გუნება განწყობის შესაქმნელად მე არ ვიცი ეხლა რამე რა უნდა მოიფიქროს პენიტენციალურმა სისტემამ, არ ვიცი.